ილია მეორეს 93 წელი შეუსრულდა. ერში ირაკლი შიოლაშვილი 1933 წელს ვლადიკავკაზში დაიბადა. ახალშობილი მშობლებმა სამი დღის შემდეგ შობის დღესასწაულზე მონათლეს. დიდია ილია მეორეს ღვაწლი ქართული ეკლესიისა და სახელმწიფოს წინაშე. ირაკლი შიოლაშვილი სასულიერო მოღვაწეობა 24 წლის ასაკში დაიწყო, როცა სასულიერო აკადემიის სტუდენტი ბერად აღიკვეცა. 1963 წელს ის მცხეთის სამოძღვრო კურსების დირექტორად დაინიშნა, როგორც ახლად ნაკურთხი შემოქმედელი ეპისკოპოსი ილია. 1967 წელს კი ცხუმ-აფხაზეთის ეპარქიის მმართველი გახდა. 1977 წლის 23 დეკემბერს ერთხმად აირჩიეს ქვეყნის 151 პატრიარქად. მისი აღსაყდრება 25 დეკემბერს სვეტიცხოველში შედგა და ილია მეორე უწოდეს. ახალგაზრდა პატრიარქმა თითქმის მრევლის გარეშე დარჩენილი ეკლესია ჩაიბარა. მისი ძალისხმევით მსოფლიო პატრიარქმა 1917 წელს აღდგენილი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარების სიგელი გამოსცა. სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ხელი მოიწერა კონკორდატს, რითაც მართლმადიდებელი ეკლესიის უპირატესობაა განსაზღვრული. ილია მეორის ინიციატივით ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე წესდა. დემოგრაფიული მდგომარეობის გასაუმჯობესებლად პატრიარქი ჯვარდაწერილი მშობლების მესამე და მომდევნო შვილების ნათლია თავად ხდება. ილია მეორემ მრავალი ტრადიცია აღადგინა და დააწესა. პატრიარქი დაჯილდოებულია მსოფლიოს თითქმის ყველა მართლმადიდებელი ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი. ილია მეორე ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითია თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ადამიანთა შორის მშვიდობისა და ერთობის დამკვიდრებაში. ათწლეულებია თითქმის ყველა კვლევაში პატრიარქი ხალხში ყველაზე მაღალი ნდობით სარგებლობს.